გამარჯობა მეგობარო, ეს ავტომობილი გახლავთ 2025 წლის BMW G60, იგივე მეხუთე სერიის BMW და ეს მანქანა ასე შესანიშნავად არ გამოიყურებოდა, როდესაც ამერიკის ავტოაუქციონზე იდგა. კადრში ხედავთ მის მდგომარეობას, როდესაც საქართველოს საზღვრები გადმოკვეთა, ამის შემდეგ მისმა მფლობელმა, რომელიც ჩვენი მეგობარი და მომხმარებელია, მოგვმართა, რათა მოგვეძიებინა ამ მანქანის დეტალები. დავიწყეთ მოძიება საქართველოში, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩვენს ქვეყანაში ამ მოდელის ნაწილები არ არის. რადგან უახლესი მოდელია, მისი არც ეგრეთ წოდებული დაშლილები არსებობს და არც ერთ მცირე თუ დიდი ზომის მაღაზიას მისი ნაწილები არ აქვს. ასეთ შემთხვევაში, როდესაც საქართველოში ავტონაწილი დეფიციტურია, ავტობაზა ნაწილების ძიებას იწყებს საზღვარგარეთ. მოვუძიეთ ევროპაში ერთ დღეში, ჩამოვუტანეთ სამ კვირაში, მფლობელმა მანქანა ააწყო და ხედავთ, რომ შესანიშნავ მდგომარეობაშია. შეგახსენებთ, რომ ავტობაზა არის ავტონაწილების გაერთიანებული პლატფორმა, რაც ნიშნავს იმას, რომ როდესაც ჩვენს პლატფორმაზე განათავსებ მოთხოვნას კონკრეტული ნაწილის მოსაძიებლად, შენი მოთხოვნა მიუღია საქართველოს ბაზარზე არსებულ აბსოლუტურად ყველა მომწოდებელს. უკან დაგიბრუნდება საუკეთესო შეთავაზება. შეკვეთის გაფორმების შემდეგ ავტობაზა თქვენთვის მოძიებულ ავტონაწილს შეამოწმებს, შეიძენს და მოგაწვდით საქართველოს მთაში, ზღვაზე და ბარში. წარმატებებს გისურვებთ.